ეს კონკრეტული მაგალითი. აქ იყო მე-12 საშუალო სკოლა, ზუგდიდის მე-12 საშუალო სკოლა, რომელზე როგორც ძალიან ბევრ სკოლაში და ბაღში მიწერილი იყო დევნილები აფხაზეთიდან. დღესდღეობით აქ უკვე სკოლა აღარ არის, ეს წელიწადზე მეტია, რამოდენიმე წელია უკვე ეს სკოლა არ არსებობს და ამ მე-7 უბანზე ის ადამიანები, რომლებიც ამ სკოლაში იყვნენ რეგისტრირებული, დღესაც არიან რეგისტრირებული. ერთ ფაქტზე მინდა გავამახვილო თქვენი ყურადღება. საპრეზიდენტო არჩევნების პირველი ტურის შემდეგ საოცრად ეს ადამიანები ასე ორგანიზებულად გამოჩნდნენ სწორედ მეორე ტურში და არა პირველი ტურის შემდეგ. ხელისუფლება ესეთ მიწერებს იყენებს გაყალბებისთვის და სწორედ ამისთვის ემზადებიან. მე გეტყვით რამოდენიმე ფაქტს. მოკლედ აქ არის 893 ამორჩეველი რეგისტრირებული და აქედან სადღაც 100-ის ფარგლებში 50-ზე მეტი ადამიანი ფაქტობრივად არის ყალბად მიწერილი. დახმარებების ამის გაცემაზე მან უნდა იურიდიული მისამართით ხო რეგისტრირდება ადამიანი არა და დევნილია. ამისთვის არის ხალხნო ეს ამომრჩეველთა ერთიანი სიები. ეხლა ჩვენ ხვალ და ზეგ გავხსნით უბნებს. პირველი სხდომები ჩატარდება ხვალ უკვე თემის ტერიტორიაზე და ზეგ ქალაქის ტერიტორიაზე. გამოიკრება ამომრჩეველთა ერთიანი სიები და გასაჩივრების წესი. სიებზე ცვლილებებზე მუშაობის პერიოდი ზუსტად ეს ერთიანი ვადა აქვს საუბნო საარჩევნო კომისიას თავიანთი კომპეტენციის ფარგლებში. ბოლობა და არის 5 მაისი. 5 მაისამდე თუ სადმე რამე ხარვეზი დაფიქსირდება, საუბნო საარჩევნო კომისია ეტაპობრივად აწოდის ოლქს, საოლქო საარჩევნო კომისია იხილავს, ვინმე ამოსაღებია ამოვიღებთ, ვინმე ჩასასმელია ჩავსვამთ, გარდაცვლილის ამოღებასთან და ასე შემდეგ. ამ ინფორმაციას ეტაპობრივად გვაწოდის საუბნო საარჩევნო კომისიები და ოლქი რეაგირებს ამაზე. ამისთვის არსებობს ზუსტად ეს ერთიანი უფლებამოსილების ვადა საუბნო საარჩევნო კომისიებზე. რაც შეეხება პარტიების ამბავს, ყველა პარტიას, ყველა საარჩევნო სუბიექტს გადაცემული აქვს ეს ერთიანი სიები, ამომრჩეველთა ერთიანი სიები და იმუშაონ და მოგვაწოდონ ეს ინფორმაცია. რადიკალური ცვლილება ეს ბოლო 4 არჩევნები არსად არ ფიქსირდება. ეს განსახლების სამინისტროს ამბავია. დემოკრატია სამინისტრომ და გა